მოკაც დაგიბრუნდით სუირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება ქვეგადაცემა შუა ოთხი ქუთაისში, როგორც აღნიშნეს სტუმრებთან ერთად ჩამოგიერთდებით ქო და მოდი გაგაცნობთ გადაცემის სტუმრებს, გიორგი ტაბატაძემ, გიორგი ხაჭაპურიძეა დღეს სუირფასო ტელემაყურებლებო გადაცემის სტუმრები, ბიჭებო ქრისტიახსკა გილოცავთ, ამბოლე დღესასწაულს. ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და გიორგი ძალიან მახარებს რომ ის ჩვენი შეთანხმება და ზავი რომელიც დავდეთ დაახლოებით ორი კვირის წინ 30 აპრილს სწორედ რომ ჩასის საერთაშორისო დღეს იქნებოდი გადაცემის სტუმარი ასრულე და მითხოთ ეს საინტერესო და ნიჭიერი ადამიანის ჩვენთან ერთად არის ორი გიორგი, შემიძლია სურვილი ჩავფიქრო ხო? კეთილ სურვილები და ამისრულდება. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. და ზოგადად თუ კი მიმოვიხილავთ ჩემს გონებაში დაგროვებულ ინფორმაციებს, არსებობს ქალაქში, არსებობს ქვეყანაში ადამიანები, რომელთანაც ასოცირდება ხოლმე, ხო? მაგალითად ფეღბურთი, კალათბურთი, მაგალითად ქუთაისში ჯაზი ასოცირდება გიორგი ტაბატაძესთან ჩემთვის. და მსმენელი, რომელსაც ჯაზი ძალიან უყვარს, ბატონი სულხან გოგოლაშვილი, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულით და პატივისცემით მოვიკითხავ აქვე და მოდით დავიწყოთ ხო ჯაზზე საუბარი. კი ბატონო. გიორგი, როგორც გენებოთ, გადავინაწილოთ. მოგესალმებით ქრისტიახსგან, მრავალზდაესალი ყველა, ყველა მსმენელებს, მაყურებლებს. მოგესალმებით და მიხარია ესე აქ რო ვარ, ძალიან ძალიან საინტერესო თემაზე, ჩემთვის უსაყვარლესი მუსიკალური ჟანრი, ჯაზის შესახებ მიწევს საუბარი ისევ დღეს. დიახ. და მიხარია. ყველაზე მთავარი და აღსანიშნავი რაც არის, მორიგი ჯაზ ფესტივალი ტარდება. დიახ. დღეს ჯაზის დღეა. დღეს ჯაზის დღეა. საერთაშორისო დღეა. ულოცავ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჯაზის პროფესიონალური შემსრულებელია, არა მარტო ასევე არის მსმენელი. ანუ ხისეული მსმენელი ხო? ისე ჯაზი უყვარს უბრალოდ. მოკლედ ჩატარდა 28 აპრილს დაიწყო ეს ჯაზ ფესტივალი მორიგი. სადაც აუცილებლად უნდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ თბილისის ბიგ ბენდი მონაწილეობდა და ამასთანავე პროექტი იყო ეგეთი, რომ კონსერვატორიის სტუდენტებმა მიიღეს მონაწილეობა ამ პერფორმანსში და ძალიან ძალიან საინტერესო და მაგარი გამოვიდა და უნდა აღნიშნო კიდევ ის, რომ თბილისის კონსერვატორიის სტუდენტებს ძალიან ძალიან მაგარ და უნიჭიერეს ბავშვებს, ბიჭებს გოგონებს აგრეთვე ჩემი მეგობრები არიან და მიხარია რომ ეგეთ ძალიან მაგარ პროექტია. იმედია თორნიკეც მოისაზრება ჩვენი სამაყო თორნიკე ხო? ძალიან კარგი ძალიან მაგარი ბიჭია. ჩვენი მეგობარი. ძალიან დიდ წარმატებას უსურვებ. რაც შეეხება უშუალოდ ჯაზს რაც შეეხება, მოდი გიორგი დაიწყოთ. ჩვენ გვისაუბრია ჯაზი და გიორგი ტაბატაძე როდიდან მოდიან ერთად და გიორგი ხაჭაპურიძე და ჯაზი მოდი დაიწყოთ. კი ბატონო. თავიდან აი მუსიკა რუსფელოში ასე ვთქვა, ვარ 6 წლიდან და ეს ალბათ ბოლო 2 წლის გარდა სულ კლასიკურ მუსიკაში ვარ ასე ვთქვა. გახვეული და 6 წლის წინ დაიწყე კონტრაბასის შესწავლა და რა თქმა უნდა კლასიკური განხრით და მე გიორგი ასე ვთქვა მომწამლა. გიორგი. მომიწამლა სისხლი და ვეუფლები დღემდე აქტიურად მუშაობს ინსტრუმენტთან, კონტრაბასზე და ჯაზის განხრით და მართლა ძალიან ამოუწურავი და შესაძლებლობების ზღვარი არ აქვს, ასე რომ ვთქვათ, ისეთი რაღაცაა ჯაზი და მითუმეტეს კონტრაბასზე, განსხვავებული რაღაც არის და წავის პროცესში ვართ ხო ყოველდღე, განვითარების პროცესში. მითუმეტეს მუსიკა და ჯაზი ისეთი რაღაცა სუ მთელი ცხოვრება გამთარების პროცესში უნდა იყო და ჯაზს მიყვებით. გიორგი, როგორც აღნიშნე, ბოლო 6 წელია ხო, რაც კონტრაბასი შესწავლა დაიწყე, მაგრამ უშუალოდ კლასიკური მუსიკის განხრით განათლება მიღებული. მოდი მითხარი, ჯაზ თუ უსმენდი? თუ ჯაზის მოსმენა როდის დაიწყე და რა პარალელურად რა მუსიკალური მიმდინარეობებს უსმენ ხოლმე? ჯაზის მოსმენაც ალბათ დაახლოებით ინსტრუმენტთან ერთად დაიწყე, შესწავლას ერთად დაახლოებით 6 წელია ალბათ. 7-6 წელია, რაც უსმენ და აი, უდიდესი სიამოვნება მართლა და ძალიან დახმარება. ძალიან კარგი რაღაცაა. გიორგი, ჯაზის უპირატესობებზე შენას მეტყვი. ჯაზი არის მუსიკის მიმდინარეობა, რის საშუალებითაც შეიძლება დაილაპარაკო ყველა ადამიანს განუჩევლად. ერისა, რელიგიური მიმდინარეობისა, მოკლედ კომუნიკაციისთვის მნიშვნელოვანი ენა, ასე რომ ვთქვათ, ძალიან მაგარია.
არის მუსიკის მიმდინარეობა, რომელიც საერთოდ ჩარჩოებს მიღმა გადის, როგორც დაკვრის პროცესში, მოსმენიდან გამომდინარე და იმ ხელა სიღრმეში მიყავხარ, რომ უკან გამოსვლად შეიძლება გაგიჭირდეს. ამ შემთხვევაში და ჩემთვის როგორც ჯაზი იყო ჰობი ადრე თავიდან, მაგრამ იმდენად სიღრმისეულად როგორც კლასიკური მუსიკა, ისე სიღრმისეულად ვიღებ და ვიღებ ეტაპობრივად განათლებას და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აკადემიურ დონემდე ავიყვანო ეს ჩემი განათლება ჯაზში. და მართლა ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გვაქვს ქართველებს ამის საშუალება, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული ჯაზ ფესტივალებიდან გამომდინარე მოუსმინოთ. ეს ამ ფუფუნება. ბილეთის ღირებულება კოლოსალურ თანხას არ შეადგენს. ეს არის ძალიან დიდი ფუფუნება ჯაზის პოპულარიზაციისთვის, ალბათ ამ თანხმებით, მაგრამ ჯაზ ფესტივალებზე ცოტა მოგვინებთ, გიორგი, შენი საყვარელი ჯაზ შემსრულებელი ვინ არის? რამოდენიმე არის, რომელთაც რონ კარტერი, კრისტოფერ მაკბრაიდი, რეი ბრაუნი, ეს სამი კონტრაბასისტი არის ალბათ დეტალონი. დიახ. და იდეალი აი კონტრაბასი, კონტრაბასის არა, ჯაზზე, ჯაზის განხრით ასე. არის კიდევ სხვა შემსრულებლები განსხვავებული ჟანრში. კლასიკოსების ერთ-ერთი არის რენო ფონსა, ფრანგი კონტრაბასისტი, რომელიც მიიჩნევა ისტორიაში ყველაზე ძლიერ შემსრულებლად და ისეთ რაღაცებს უკრავს, ისეთ თემებს, ისეთ განსხვავებულ ჟანრებს ერთმანეთში სინთეზი, ხო? სინთეზს აკეთებს, რომ წარმოუდგენელია. აი ისეთი ვერ წარმოიდგენ, თუ არ მოუსვინე და თუ არ შეისწავლე, წარმოუდგენელია. რო იფიქრო, რომ ეს შეიძლება ადამიანს გააკეთოს. გიორგი, ჯაზის გარდა სხვა მუსიკალური მიმდინარეობას თუ უსმენ ხოლმე? და რომელია? კი, ძირითადად ჯაზის გარდა როკ. თქვენი კოლეგა როკის. ძალიან კაცი მიხარია. ბევრი კოლეგა მჭირდება ამ თვალსაზრისით. გიორგი, შენ საყვარელ ჯაზ შემსრულებელი არ ვიცი, გვისაუბრია თუ არა, მაგრამ თუ გვისაუბრია, მაშინ გამოდის, რომ მე გადამავიწყლას, რომ მოდი შემახსენე. აი საიდანაც დაიწყო ჩემი ინტერესი ჯაზის მიმართ. ეს იყო ერთი ჯაზ შემსრულებელი კომპოზიტორი ბილ ევანსი, უდიდესი მელოდისტი და უდიდესი ჰარმონიის მქონე თავის შესრულებაში ყოველთვის ძალიან დიდ კვალს ტოვებდა ჩემში ყოველი მოსმენის შემდეგ და დაგელეკა და დაგელეკა, ხო, ეს კვალი ნაკალები. ბილ ევანსიდან დაიწყო ჩემი მოწამვლა ჯაზით. და მე წამოვიდა და წამოვიდა კეი ჯარეტი, მიშელ პეტრუჩიანი, საქსაფონის აყურის ძალიან ბევრს უსმენე ხან. ბოლო დროს უკვე კოლტრეინი, სტენგეცი და ძალიან ბევრია ეხა ჩამოთვლა საწამი. მაილს დევისი. დიახ. მაილს დევისი. და სხვათა შორის ერთ კარგი რაღაც აღმოვაჩინე, ამ აღმოვაჩინე, ანუ სხვა ადამიანიდან გამომდინარე მასწავლეს ეგეთი რაღაც ბელგიაში, კონსერვატორიაში, ბელგიის კონსერვატორიაში არის ეგეთ სავარჯიშოები, ვორკშოპები ტარდება იმპროვიზაციის ნებისმიერი ინსტრუმენტიდან ჯაზ შემსრულებელს და კომპოზიტორებს გულის ხომ გადმოიღო ეს იმპროვიზაცია და შენ თვითონ მაქსიმალური შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ანუ გადმოიტანო ეს და გეხმარება იმპროვიზაციის განვითარებაში, ანუ ტვინს ძალიან ძალიან მაგრა თავარჯიშებს და რავი, ყველას ურჩევ, ვინც დაინტერესებულია, ხო? ვინც ჯაზით არის დაინტერესებული, აი ეს იმპროვიზაციის სრულად გადმოღება ინსტრუმენტზე, ნებისმიერ ინსტრუმენტზე, რა ინსტრუმენტზეც არ უნდა უკრავდეს, იქნება ძალიან დიდი შედეგი. ძალიან დიდი შედეგი იქნება აუცილებლად. გიორგი, ჯაზი და საქართველო, მოდი რას გვეტყვი, რამდენად პოპულარულია ჯაზი საქართველოში და ქართველი ჯაზმენები? მე ვფიქრობ, რომ კარგოცრად არის პოპულარული ჯაზი საქართველოში, მაგრამ უფრო მეტი პოპულარიზაცია, უფრო მეტი ადამიანი უნდა უსმენდეს და უკეთესი იქნება. საქართველოში ჯაზ ფესტივალი დიდი ხანია ტარდება და ისეთი მსოფლიო დონის შემსრულებლები არიან საქართველოში, აქვთ ჩატარებული კონცერტები ამ ჯაზ ფესტივალის ფარგლებში, რომ ძალიან კარგია და
სასწაული პერფორმანსი იყო ძალიან ძალიან მაგარი. Ну, რამდენი ჩამოყალიბდა ჩიკორია. აჰა. აა უკრავდა მასთან ერთად ჩვენი ქართველი საამაყო ბექა გოჩიაშვილი უმაგრესი ლაივი და დღესდღეობით კიდე აგძელებს და აგძელებს. მგონი თუ არ ვწდები აა ეს დახუ ჯაზ ფესტივალის დახურვა თავის კონცერტით ამთავრებს მგონი მე როგორც ვიცი ზუსტად. თავად თუ გაქვთ ხოლმე ანუ დრო ან საშუალება დაისწროთ ჩას ფესტივალებს ეს რეგულარულად ალბათ ჩემი აზრით უფრო დროის პრობლემაა და არა უფრო მატერიალური იმიტომ რომ არ შეიძლება ის მართლაც მიზარული თანხა იმისათვის რომ წახვიდე და უდიდესი სიამოვნება მიიღო დროის პრობლემაა ხა ამ წუთას თორე რა ვიცი დანიშნული პრობლემა არ არის არ წარმოადგენს არაფერი არ წარმოადგენს პრობლემას გიორგი რამდენად რთულია როცა დროის დეფიციტის და დროის სიმცირის გამო შენ საყვარელ შემსრულებელს ვერ მოისმენ ხოლმე და ფიქრობს თუ არა რომ ქუთაისში აქვს ისეთი რესურსი ანუ ამ შემთხვევაში არ გულისხმობ გარკვეული ინსტრუმენტის დეფიციტი ხო ყველა ვიცით აი ამ თვალსაზრისით რამდენად რთული სიტუაცია თუმცა ქალაქს აქვს ისეთი კულტურული წარსული და რეალობა რომ ქუთაისმაც უნდა უმასპინძლოს ჯაზ ფესტივალს და არ ჩამოვარდება თუნდაც ზიან ბათუმს და არც თუნდაც ჩვენ საამაყო დედაქალაქ თბილისს აუცილებელია ეს. აუცილებელია. იმიტომ რომ მართლა ეს ორი ქალაქი არის თბილისი და ბათუმი. რაღაცნაირად გამოძებულია ბიჭო ეს ქალაქი. ანუ შუაში მიჩაგრებით ხო? გამოგიარეთ მაინც. შემოგიარეთ მაინც. ისეთი კარგი რეაბილიტაცია მიდის კოჩების ეს მაინც დავთვალიერებს. აი ხო მაგარი მაგარ ხოძი არიან და კაგეთება ქალაქიც ხუჩებიც და შესაბამისად მე ვიმედოვნებ რომ მომავალ წელს აუცილებლად ჩადაკეთებული ქუჩები. გაკეთებული ქუჩები. თუმცა ფიქრობ, რომ მათი ინიციატივა ცოტათი ამხრუჭებს ასე, რომ ვისაც სურვილი გაქვს და გვაქვს, ალბათ ჩვენც უნდა ვიაქტიუროთ და შევთავაზოთ, რომ არსებობს ესეთი ქალაქი საქართველოში, რომელსაც ქუთაისი ჰქვია, ჩვენც გვიყვარს ჯაზი და ჩვენც გვსურს ესეთი მსოფლიო დონის ფესტივალის მასპინძლობა. ფიქრობ, ძალიან კარგი იქნება ქალაქისთვის. შეიძლება ხალხიდან გამომდინარე იყოს ძალიან დიდი დაინტერესება, უბრალოდ მაგისთვის არსებობს მერიაში, კულტურაში ადამიანები, რომლებიც უფრო მეტ ინტერეს უნდა იჩენენ ჩემი აზრით. ქალაქის გაცოცხლებისთვის, რა თქმა უნდა, იმდენჯერ ვახსენებ უკვე ქალაქის გაცოცხლებას. რა ვიცი, ალბათ. იმედია, ვიდრე შემოგვაკვდება ხელში, მოახერხეთ მის გამოცოცხლებას. მაგრამ ახლა უცნობელია, აი, წარმოიდგინეთ ახლა რო შევხედო, თბილისში ასეთი ისაა, ხო, ნუ ფუძია, ხო, ასე ვთქვა. მე შემდეგ ბათუმში უკვე ზაფხულში ბათუმში. რატო შეიძლება რომ იყოს ახლა? შემოდგომაზე მაინც ხო? აი, თუნდაც ელემენტარულიდან დავიწყოთ, როგორც დაიწყოთ მაგალითად თბილისში ეტაპობრივად, ეტაპობრივად. აი, ამ ეტაპობრივად რო გან ესე ეტაპობრივად რო გამითადეს, ძალიან მაგარი იქნება ჩემი აზრით. რატომაც არა. ან თუნდაც 2 მაისი, თუნდაც 26 მაისი ბიჭებო, თუნდაც ახალი წელს შობა არ უნდა იქცეოდეს კონკრეტულად ერთ მიმართულებას ყურადღება და უნდა იყოს თუნდაც ჯაზი, თუნდაც როკი, ნებისმიერი შემსრულებელი უნდა იყოს ჩართული ამ ღონისძიებებში, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ეს არის რაღაც ტენდენცია, აუცილებლად რომელიღაც შოუს გამარჯვებული უნდა იყოს, რომ მოხდეს სცენაზე. მე ფიქრობ, ეს ძალიან საგანგაშოა თვალსაზრისით და ძალიან კარგია რომ ქალაქი გინარჩუნებთ, მაგრამ შეიძლება ერთ დღესაც გადაიღალოთ და თქვენც მიაშურეთ დედაქალაქს და დატოვოთ ქალაქი. ზუსტად მაგისთვის არის ნებისმიერი ჟანში ადგილობრივი რესურსის გამოყენება უნდა მოხდეს მაქსიმალურად. რო ვინც არის ჩვენს ქალაქში ქუთაისელი მუსიკოსი, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ჟანრი იქნება, აუცილებლად უნდა მოხდეს ის რომ შევეცადოთ მის წინ წამოწევას ის შესაბამისი პრობლემები იმ დღეებში, როდესაც 2 მაისი 26 მაისი მთელი საქართველოს მასშტაბით როცა ტარდება ღონისძიებები, ჩვენს ჩვენი ქალაქიდან შეგვიძლია ავიღოთ ეს რესურსი და არ არის აუცილებელი ჩამოვიყვანოთ. მაგრამ მე ფიქრობ, კიდევ ერთი პრობლემაა იმისათვის, რომ ამიღოთ ქალაქის რესურსი, უნდა ვიცოდეთ ქალაქის რესურსი, როგორ არსებობს და რამდენად იციან მათვისაც ხელეწიფებაც, მსგავსი ლაივების და კონცერტების ორგანიზება, ეს უკვე სხვა თემაა და ერთ-ერთი მკივნეული საკითხია. ბიჭებო, თქვენ საინტერესო დუეტზე ვისაუბროთ, ხო ხა გამხიარულდეთ ცოტათი ჯაზის ჰანგებით დაგვატკოს პარალელურ რეჟიმში, იმედია ბატონი არჩილი ისუნებს ამ ყველაფერსა და მოდით, ძალიან კარგია რომ არ ვიცი რამდენად ექცევა ქალაქში ყურადღება იმ კულტურის თვალსაზრისით, მაგრამ არსებობს ძალიან კარგი ლოკაცია ქუთაისში, სადაც შეიძლება ჯაზური ჰანგები მოისმინოთ. აბა გითხარით. აი
თქვენი დუეტი. ხო შეიძლება გიწოდოთ დუეტი? დაახლოებით თავიდან. დიახ, დავიწყოთ თავიდან. ორი წლის წინ იყო ალბათ დაახლოებით ჩემი ინიციატივით გიოსთან ერთად მუშაობით და კიდევ ერთი ჩვენი მეგობარი იყო თონიკა ჩხარტიშვილი. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი მუსიკოსი. ჩავატარეთ ერთი საჩვენებელი უბრალოდ კონცერტი ჯაზის საღამო იყო, ჯაზ ტრიო. ცნობილი სტანდარტებით. და უკვე აქედან დაიბადა იდეა, რომ ედაგიოს აქტუალურად ხშირად გვემუშავა და გვემუშავა. საკუთარ თავთან და ჩემი აზრით დღევანდელი განმოსახედით უკვე დევსის მაქსიმალური შედეგი გიოსგანაც და ჩემგანაც რა თქმა უნდა დევსის მაქსიმალური შედეგი ნებისმიერი ჩამოსველი ნებისმიერი პროფესიონალი მუსიკოსი თუ დილეტანტი იქნება მანშროვა რა იამაყებს და მოეწონება ის შედეგი და ძალიან ნასიამოვნები დარჩება მუსიკით, რასაც შეთავაზეთ, იმიტომ რომ ამაში კიდევ უნდა აღნიშნო საოცრად, რომ ძალიან დიდი შრომაა ჩადებული ყოველდღიური მუშაობით და გვერდით გომით. გიორგი, მოდი როგორც გიორგი აღნიშნა, უკვე ორი წელია ხო თქვენი დუეტი, ანუ ორი წლის განმავლობაში ინარჩუნებთ ხომ აი ამ რიტმს და ეს ლოკაცია, სადაც თქვენ უკრავთ, ალბათ ერთგული გულშემატკივრობით გეყოლებათ, ხო? ვინ სპეციალურად თქვენთვის მოდის? კი, ძალიან ბევრია. მოდი ვისაუბროთ თქვენს დუეტზე. ხო, როგორც გიორგი აღნიშნა, თავიდან ერთი საღამო გავაკეთეთ როგორც ტრიო თონიკესთან ერთად და ჩვენ ორი და ძალიან კარგი საღამო გამოვიდა, ძალიან საინტერესო და საინტერესო და მის შემდეგ უკვე იყო სხვადასხვა ვარიანტები. დიახ. დუეტის სახით, კვარტეტის სახითაც სხვადასხვა ვარიანტები ჰქონდა, საბოლოოდ დუეტმა გაუძლო. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და კარგი პროექტია. მართლა ძალიან საინტერესო კარგი პროექტი გამოვიდა. უკრავთ როგორც საავტორო მუსიკას, ასევე ცნობილ ჯაზ სტანდარტებს და ვცდილობთ ეხლა დროც არის უკვე მაგისტრო ეს ზაფხული მოდის უფრო ენერგიულად, უფრო შემატებით და უფრო მეტი ტურისტი გვეწევა და მათ როგორ უყვართ. ჩავატარეთ სოლო კონცერტი, აუცილებლად გეგმავთ და მაგას ეტაპობრივად ქუთაის სკოლის ხმა? დიახ, ნამდვილად. ქუთაისზე ცოტათი ნაწყენები ქუთაისისთვის გვინდა კლავ კონცერტი. ეს ხო ძიცულოვნებაა. ანუ მე აქცენტი არ მაქვს ეხლა, არავის არ არის საერთოდ ნაწყენი, უბრალოდ ეს კეთდება ჩვენი სურვილიდან გამომდინარე. და იმ ადამიანებიდან გამოდინარ, ვისთანაც ხშირი, მეგობრული და კარგი თბილი ურთიერთობა გვაქვს. ესეთი ხშირი შეხება გვაქვს მოკლედ. მაგრამ თქვენი ნიჭი მე ძალიან კარგად ვიცი, არაერთგზის მქონია ბედნიერება მოგისმინოთ, ეს სოციალური ქსელი იქნება თუ სხვა საშუალება და დღეს ძალიან იოლია ხო კონტაქტების დამყარება საქართველოს ფარგლებს გარეთ. ნუ თუ თქვენი არსებობის განმავლობაში არც ერთხელ არ გაგიჩნდათ სურვილი საქართველოს ფარგლებს გარეთ გახვიდეთ ან მოიძიოთ კონკრეტული ბარი ან რაიმე პროექტი და ჩაერთოთ? ეხლა ყველაფერზე რომ დავსხდეთ და ვისაუბროთ, ძალიან შორს წავიყვანს ჩვენი მიმართულების შესახებ. ბარი ყველა ანუ ეტაპობრივად დაგეგმილი გვაქვს რაღაც რაღაცეები, გვაქვს შემოთავაზებები. დიახ. აი თუნდაც იქ სადაც ერთ-ერთ ობიექტზე სადაც ჩვენ უკრავთ ეხლა, ყოფილა გამოხმაურება, ერთი გერმანელი ადამიანი იყო რეჟისორი ჩამოსული, რომელიც ფილმს იღებდა ზოგადად და ჩვენი მუსიკით დაინტერესდა აგრეთვე და დაბობლივად ალბათ შეთანხმებით ჩავატარებთ აუცილებლად კონცერტი იქნება ფარგლების გარეთ გასვლა და ინტერესდება ხალხი ამით რომ მიგვიწვიოს და ჩავატაროთ ჩვენი სოლო კონცერტი ასე რომ ვთქვათ. მაგრამ მაგას პროჯექტებია. დრო გიჩვენებს და სურვილიც ალბათ ხო ამ შემთხვევაში. გიორგი, სხვა სიახლეები და ექსპერიმენტები ხომ არ გსურთ? დღეს ძალიან ტრენდულია პირობითად მეტალ ჯგუფებს უკვე ძალიან სისტემატურად შეინიშნება ელექტრონული მეტალები, ანუ ჯაზში რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ინოვაციებს, ან რამდენად ინოვაცია არ ვიცი, ხომ არ გეგმავთ რაღაც სიახლეები შეიტანოთ? თუნდაც კონკრეტულად რაიმე ტიპის პროექტისთვის და თქვენ დარჩეთ როგორც დუეტი და მე რო პროდიუსერი გავხდი. აი, როგორც აიცი, ჩემი აზრით და დიდებთვის კარიერა. რაღაცა სიახლის შეტანა ზოგადად მუსიკაში, რაღაცა ნიუს რო დადებ, ხო? აი, შეწყვასთან დაკავშირ აი ჯაზი და თქვათ ელექტრონული მუსიკა, სინთეზი. აი, სორი. სინთეზი იქნება ძალიან ძალიან საინტერესო, უბრალოდ ამ ეტაპზე მინდა რომ ეს მაინც აკადემიური სახით ვაჩვენო ეს ყველაფერი, ხდები? აი, იმიტომ რომ ეს უფრო ამაში უფრო ჩანს შენი შრომა, იმას კი არ ვამბობ, აქედან გამომდინარე რომ იმაში არ ჩანს შრომა, როგორ არ ჩანს, უბრალოდ სხვანაირი ხედვა, სხვანაირი მსმენელი ჭირდება და ჩემი აზრით ჯერ მაგისთვის ანუ არავარ მზად. არავარ მზად ანუ
სხვა გიგ სხვა კუთხით მიმხავს ჩემი მუსიკალური განვითარება. მაგისთვის მზად ვიქნები ალბათ მალე. არ არის როგორ ამ ინტერესი არის რომ აი გამიტაცოს უცებ რაღაც ხო არის რომ აი მიყვარს ეს მიმდინარეობა და მოდი ამ მიმდინარეობის სინთეზს გავუკეთებ რაღაცას თან მიმართებაში და ანუ ამეთანაც ექსპერიმენტებისგან თავს ვიკავებ მაგრამ ყველაფერია მოსალოდნელი იმიტომ რომ დედამიწაზე მე მივესალმები ინოვაციებს კარგი რაღაცებს ხო იდეები იდეები ბევრი გვაქვს და ანუ შეიძლება დავასრულა სხვადასხვანაირი იდეა მაგრამ ძერჯერობით მივდივართ სწორი ხაზით აკადემიური ხაზით მივდივართ წინ რომ მაქსიმალურად რაც აკადემიური რაც არის იმას ის გავაკეთოთ ბოლომდე და უფრო რთულია და უფრო მონგებიანია და არ არის გათვლილი ძალიან ბევრ მასაზე აი როგორც კლასიკური მუსიკა არ არის გათვლილი ძალიან ბევრზე ძალიან კაროჩე ყველა არის პირდაპირ ეთერია და ემოციები ყველას გვაქვს მაგრამ ყავს ერთგული მსმენელები, თავარი ეს არის და ეს ერთგული მსმენელები გამრავალფერო უნდება და გამრავლდება მათ. არ შევჩერდებით ხო კონკრეტულზე. ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ვისურვებდი რომ ბევრი აქტივობა იყოს, ჩართული იყოს ქუთაისში მოღვაწე, ნიჭიერი ადამიანები არ აქვს მნიშვნელობა რომელ მიმართულებას მოიცავთ. თქვენს თუეც ბევრ წარმატებას ვუსურებთ. და ის გადამწყვეტი წამი, როდესაც დადგება თქვენს ცხოვრებაში, ბევრ საინტერესო სიახლესაც შეიტანთ მუსიკაში და თქვენი სახელი გაცდება საქართველოს ფარგლებს და შემდგომ იმედია უფრო მეტად დაგვაფასებენ ქუთაისში. ეს ხდება ხოლმე. აუცილებლად უნდა გაღიაროს სხვამ, რომ შემდგომ დააფასოს შენს ქალაქში მყოფი ნიჭიერი ადამიანები. ჯერ არა, ყველაფერი კარგად იქნება. ესეთი მოტივირებული ვარ ხოლმე სულ ყოველთვის. ძალიან კარგია ეს мотиваცია გვაძლევს ძალას. მოკლედ, სასიამოვნო იყო იმედია ოდესმე მეც მექნება საშუალება ჩემი სტუდია იქნება ესეთი გულწრფელი რომ ინსტრუმენტებით ფუფუნებაც მექნება და შესაბამისად შემდგომ ჩანაწერის იმედა და არ ვიქნები და აქვე შეგიძლია. ერთმა გვისმინოს. მოდით კიდევ ერთხელ გილოცავ დაღდგომის ბწყინვალე დღესასწაულს. წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდ წარმატებას ვუსურებ თქვენს ტელევიზიას ყველას აბსოლუტურად და ძალიან დიდი მადლობა რომ ისე საშუალება მომეცი მესაუბრა ჩემი საყვარელი მიმდინარეობის მიმდინარეობაზე ჩაზზე და იმედია თქვენი ვიზიტი 2020 წლის 30 აპრილით არ შემოიფარგლება და მოხდება ესეთ საინტერესო მოვლენა რომ კვლავ გვექნება მოტივი რომ მოგწანდეთ ხო? გიორგი სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა დროებით დაგემშვიდობებით დიდი მადლობა რომ ყავით ჩვენთან ერთად. ძვირფასო ტელემაყურებლებო მოკლედ მინდა აღნიშნო რომ დღეისათვის მეც უნდა დაგემშვიდობოთ გითხრათ რომ ნანამუშაობდა თქვენთვის სწორედ რომ ამ დრომდე გადაცემის სტუმრები გიორგი ტაბატაძე, გიორგი ხაჭაპურიძე, ჯაზის საერთაშორისო დღეს მიულოცავ კიდევ ერთხელ მას ვისაც ჯაზი უყვარს ან ვინც მომავალში შეიყვარებს ბედნიერ დღეს გისურვებთ გილოცავთ აქვე კიდევ ერთხელ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ბედნიერ დღეს გისურვებთ და გემშვიდობებით ხვალამდე ნახვამდის.